ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმა, რომელიც ქვეყანაში ხორციელდება. Მისი შედეგები უნდა იყოს მედია პლურალიზმი, უნდა იყოს ის შესაძლებლობები, რომელიც ჩვენ მედია მწარმოებლებს მიეცემათ. Კონკრეტულად გეტყვით, რომ ამ ტექნოლოგიური ცვლილების შედეგად ჩვენ მივიღებთ ორ მნიშვნელოვან სარგებელს. ერთი იქნება ის, რომ იგივე სიხშირულ ზოლში ჩვენ მივიღებთ იმის შესაძლებლობას, რომ მაგალითისათვის ერთ სიხშირულ ზოლში განთავსდება 15 არხი და შესაბამისად ქვეყნის მასშტაბით ჩვენ გვექნება სადღაც 75-80 არხის მაუწყებლობის შესაძლებლობა. საქართველოში აღარასოდეს აღარ უნდა დადგეს იმის პრობლემა, რომ მაუწყებელს სურს გავრცელდეს ღია ეთერით, თუმცა არ არის შესაბამისი საშუალება ან სიხშირული რესურსი, რაც არ გულისხმობს იმას, რომ მაუწყებელს, რომელსაც უნდა ციფრულ ქსელში განთავსება, აუცილებლად უნდა მივიდეს, აიღოს სიხშირე, ააგოს ქსელი, დახარჯოს 30 მილიონი და ისე განთავსდეს. მას შეუძლია უბრალოდ გარკვეული ხარჯებზე ორიენტირებული თანხის გადახდის შემთხვევაში თავისუფლად განთავსდეს ღია საეთერო ქსელში და გაავრცელოს მისი მაუწყებლობა.